ფაქციაში, რომ ევროპისკენ მინდა გზა, მინდა თავისუფლება და მინდა სიმშვიდე ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩვენ ევროპულ მომავალში ეკნა საფრთხე. საქართველოს მოქალაქეს ხდება ეს კანონი, იმიტომ რომ იზღუდება ადამიანის სიტყვის თავისუფლება, იზღუდება ყველაფერი, რაც ევროპისკენ მინდა ქალები და მიდივართ რუსეთისკენ და არ შეიძლება. მთავარია გამოცხადა საქართველოს გასაბჭოების გეგმა და ამ გასაბჭოების გეგმის ნაწილია ეს კანონპროექტი და ვისაც შეიძლება. ჩვენ ვაპროტესტებთ რუსულ კანონს და რუსულ მთავრობას უკვე, იმიტომ რომ ქართველი ხალხი არ დაუშვებს ამ ქვეყნის გარუსებას. ჩვენ გვინდა ევროპა, მოსახლეობის უმრავლესობას უნდა ევროინტეგრაცია, ევროკავშირის წევრობა და ეს რუსული კანონი ჩვენ გვაშორებს სწორედ იმ იდეას და იმ მიმართულებას, რომლისკენაც ვიბრძვით, ვიყვით მთელი ჩვენი არსებობის ისტორიის მანძილზე თითქმის და შესაბამისად ამ სიგნალეს და ამ ტოტალური რეჟიმის ამ ქვეყანაში დამკვიდრებას ჩვენ უბრალოდ არ დავუშვებთ.